საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო 1 მილიონი ლარი, რომელიც განკუთვნილია ჰუმანიტარული დახმარების შესაძენად, რომელიც გაიგზავნება უკრაინაში. მოცემულ მომენტში მიმდინარეობს საორგანიზაციო აქტივობები და უახლოეს საათებში ასევე მთავრობის გადაწყვეტილებით შესაბამისი ჩარტერული ფრენით აღნიშნული ტვირთი გაიგზავნება უკრაინის მიმართულებით, რაც შეიძლება მალე აღნიშნული საჭირო ჰუმანიტარული დახმარება მივიდეს უკრაინელ ხალხთან. პრემიერის გადაწყვეტილებით მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო 1 მილიონი ლარი და ჯანდაცვის სამინისტრომ გააკეთა უკრაინისთვის მისაწოდებელი ჰუმანიტარული დახმარების ორგანიზება. ამ პროცესში აქტიურად ჩაერთო კერძო სექტორიც, ფარმაცევტული კომპანიები და სხვადასხვა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, რომლის შედეგადაც გვაქვს უკვე ჰუმანიტარული ტვირთი, რომელიც ხვალდილას გამთენიისას გაიგზავნება უკრაინაში და ხვალვე მოხდება მისი განაწილება სხვადასხვა რეგიონების მიხედვით. აქ არის სხვადასხვა დასახელების სამედიცინო საშუალებები, ასევე არის მედიკამენტები, არის ჟანგბადის მისაწოდებელი ასეულობით სხვადასხვა დანადგარი. Georgian government collected the first portion of the humanitarian assistance, which tomorrow will be directed via Warsaw to Ukraine. Thank you very much for that. We appreciate every sign of support and solidarity with Ukraine. And of course we need very practical assistance, especially for those who are on the combat field, and namely medical equipment. This is the top priority, because fightings are very serious, very grave, and we need this support. Thank you for that.